Patriarhis a informat ce s-a întâmplat. Pilda prietășia dris mtavar molenet Nino Vardosanidze gagatsnobt. Dges gamoshebashi nakhavt. Ორი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა ავტოავარიას ქუთაისი ბაღდათის გზაზე. დაშავებულია 6 მგზავრი. Ამასო შებინებული იყო, ის უცებ დარტყმა იყო და თავი დავარტყა იმითი. დინეები მათ შორის არის ამ 5-დან 4. ერთი საშუალო სიმძიმეზე. 190 პოლიტპატიმარი თავისუფალია. ჯაშუშობაში ბრალდებულების საქმის ხელახალ გამოძიებას და რეაბილიტაციას ითხოვენ. ჩემს საქმეს დაადეს გრიბის საიდუმლო. განაჩენ საქართველოს საგანგებო განაჩენ, რაც არის საერთაშორისო სამართლებრივი პრაქტიკის სრული ესეთი უპრეცედენტო შემთხვევა. Დაახლოებით 2 საათის წინ ავტოავარია მოხდა ქუთაისი ბაღდათის გზაზე. ქუთაისიდან მომავალი სამგზავრო მიკროავტობუსი საპირისპირო მიმართულებით მოძრაობს სუბუქ ავტომანქანას შეეჯახა. ორივე მძღოლი ადგილზევე დაიღუპა, არიან დაშავებულებიც. მგზავრები ახლომდებარე კლინიკებში გადაიყვანეს. Განსაკუთრებით მძიმეა ავარიისას დაშავებული არასრულწლოვანის მდგომარეობა. ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე ჩაგვერთვება ბოლო ინფორმაციით. პირდაპირ ეთერში თორნიკე, გისმენთ. Ეხა ავარია ქუთაისი ბაღდათის გზაზე დაახლოებით 2 საათის წინ მოხდა ქუთაისი და ბაღდათის მიმართულებით მოძრავი სამგზავრო მიკროავტობუს საპირისპირო მიმართულებით მოძრავი მსუბუქი ავტომობილი დაეტაკა. ავარია საკმაოდ მძიმე იყო, დაიწვა ავტომობილი, არიან გარდაცვლილები, ადგილზევე დაიღუპნენ ავტომობილისა და სამგზავრო მიკროავტობუსის მძღოლები. Ometi da eseti situatsia da mkvat ak mingat archeboda mingat archeboda mi ar vitsi oy ras gavs is patara mankanat raxteba raxteba am avtomobilshi რაც შეეხება დაზარალებულებს, დაზარალებულები ბაღდათის საავადმყოფოსა და ქუთაისის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. დაახლოებით 6 დაზარალებული მიიყვანეს ბაღდათის საავადმყოფოში. მათი უმრავლესობის მდგომარეობა მძიმეა. შესაბამისად მათ გადაუდებელი ოპერაციები უტარდებათ. მძიმეა ასევე ერთი არასრულწლოვანი გოგონას მდგომარეობა, რომელიც საავადმყოფოში თავის ტვილის მძიმე ტრავმით შეიყვანეს და ის ბაღდათის საავადმყოფოდან ქუთაისის ინტერვენციულ სამედიცინო ცენტრში გადაიყვანეს. Არ ვიცი, ახლა ეს მეხმარებული გადმოსვლაში ფანჯრიდან. სიგნალი ახლა სწორები. არ მახსოვს, შებინეული იყო, რა ვიცი, უცებ დარტყმა იყო და თავი დავარტყი, რა იმითი შეეს. 5 პაციენტი შემოიმანეს ამ დაწესებულებაში, ერთი გვამი, მძღოლი. მძიმეები მათ შორის არის ამ 5-დან 4. ერთი საშუალო სიმძიმეზე. Ასეთია იმ საზარელი ავარიის შედეგები, რომელიც ქუთაისი ბაღდათის გზაზე დაახლოებით 2 საათის წინ მოხდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ საპირისპირო მიმართულებით მოძრავ მსუბუქ სამგზავრო მიკროავტობუს მსუბუქი ავტომობილი დაეტაკა, გარდაიცვალა ავტომობილისა და სამგზავრო მიკროავტობუსის მძღოლები. შეეხება დაშავებულებს, ისინი ახლომდებარე კლინიკებში გადაიყვანეს. მადლობა თორნიკე, ბაღდათიდან პირდაპირ ეთერში თორნიკე ხურციძე საუბრობდა. პოლიტპატიმრები ძველი ახალ წელს საკუთარ ოჯახებში შეხვდებიან. ამნისტიის კანონის საფუძველზე დღეს 190 მსჯავრდებული გათავისუფლდა, რომელთა ნაწილს სასჯელის ნახევარი უკვე მოხდილი ჰქონდა. მათ შორის არიან ჯაშუშობაში მუხრავანის ამბოხსა და ენვერის საქმეზე ბრალდებული პირები. არც ერთი მათგანი თავს დამნაშავედ არ ცნობს და სიმართლის დამტკიცებას სამართიანი სასამართლოს პირობებში შეეცდება. სახალხო დამცველი და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი იზრუნებენ, რომ ყველა საქმეს გრიფის საიდუმლო მოეხსნას. Amnistiis kanonis farglebshi 13 sasjelo khsrulebis datsesebuleba 190-ma politpatimarma uke datova. Qopili patimrebi tavs prezident Mikhail Saakashvilis rejimis mskhverqlad tulian. 26 maisis movlenebis dros dakavebuli Demur Managadze qveba rom masse patimrobis dros zetsola khortsialdeboda. Ert-erti politpatimari Georgi Zerekidze ki tsikheshi gatarebul tsleptan dakavshirebit preskonferentsiis chatarebas gekmavs. აი პოლიტპატიმარმა გამთავისუფლა დღეს. ხელისუფლების ცვლილებამდე თქვენზე თუ ხორციელდებოდა ან ფსიქოლოგიური ზეწოლა, ან სიტყვიერი? ფსიქოლოგიური, მორალური და ფიზიკური. კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა ეს ფიზიკური? თემაში. მე მინდა პირველ რიგში მივუწოდო სრულიად საქართველოს შობა ახალი წელი
და იმ ძალადობრივი რეჟიმის დასრულება საქართველოში, რომელიც ამ 9 წლის განმავლობაში მართავდა ქვეყანას ფაშისტური იდეოლოგიით, აუცილებლად მე დიდი იმედი მაქვს, რომ სამართლიან სასამართლოში აუცილებლად დადგება მათი პასუხისმგებლობის საკითხი. Politpatimrebi, romlebsats jashoshoba da mukhrovanis ambokhis moqoba edebodat, bralad mat sakmeze gripit saidumlos mokhsnasa da gamoziebis tavidan daqebas itkhoven. Mi zam tskhveni amis ro am enveris mikhman me chemi sakheli aris da tsara minda ro dainteresebuli var am sakmis pro tsar mali am sakmis nateli moipinos gripit saidumlo moikhnas sasamartlo shedges ambokhi gaaketa mishan da es khatseli fakturat ukan khona mintatsiebuli es khelisuflema ambokhi chuna gaaketedva ჩვენ დაგვაპატიმრეს არაფრის გულისთვის. იმიტომ რომ ვიყავით პატრიოტები, ესენი ებრძოდნენ ქართულ ხალხს. და ამიტომ დამარცხდნენ. ჩემ საქმეს დაადეს გრიფის საიდუმლო. განაჩენ საქართველოს საგან უნდა განაჩენ, რაც არის საერთაშორისო სამართლებრივი პრაქტიკის სრული ესეთი უპრეცედენტო შემთხვევა, ეგეთ მე არ არსებობს თავისუფლიოში. დღესვე პატიმრობიდან გათავისუფლდნენ მოძრაობა შემოგვიერთის დამფუძნებელი მელორ ვაჩნაძე და 9 აპრილის ახალგაზრდული შტაბის ხელმძღვანელი ლევან გოგიჩაიშვილი. საქართველოს განთავისუფლდა დიქტატურული რეჟიმისგან და 2013 წელი იქნება დარწმუნებული ვარ სამართლიანობის წელი. და ყველას მინდა მადლობა გადავუხადო. ძალიან დიდი მადლობა კიდე ქართული ხალხის დამსახურებაა ჩვენი პატრიარქის და ყველა იმ ადამიანს, ვინც წლების განმავლობაში გვერდში გვედგა, ხარს გვიჭერდა და ყველა ძალიან დიდი მადლობა. გათავისუფლებულ პატიმრებს საპყრობილეებთან ლიტიკოსების სახალხო დამცველი და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც დახვდნენ. რაც შეეხება ჩვეულებრივ ორდინალურ ამნისტიას, ის დაიწყება ასევე დღეიდან საბუთების გადაგზავნა სასამართლოებში და შემდეგ უკვე სიტყვა სასამართლოზეა, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოახდინოს ამ ადამიანთა გათავისუფლება. ყველა ერთვეს ისინი ვერ გათავისუფლდებიან, მაგრამ დღეიდან დაწყებული პროცესი მაქსიმუმ ორ თვეში უნდა ჩაედიოს. რაც არ უნდა თქვა სააკაშვილმა, დღეს როგორი ღვარძლიანი განცხადებებიც არ უნდა აკეთოს, ვისაც არ უნდა ეძახოს ხალხის მტერია ჯაშუში, ფაქტია, რომ ყველაზე დიდი ბოროტება რაც გააკეთა მან გაუკეთა ქვეყანას, პირადი მძევლები და პატიმრები ყავდა. დღეს ჩვენ გავათავისუფლეთ სააკაშვილის პირადი პატიმრები და მძევლები. მე ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ კონკრეტულად აი ამ დაწესებულებიდან, მეჩვენე დაწესებულებიდან გამოვიდნენ ჩემი მეგობრები, ლევან გოგიჩაიშვილი, რომელიც იყო ერთ-ერთი შეურიგებელი და პრინციპული ადამიანი სააკაშვილის რეჟიმთან ბრძოლაში და ჩემთვის პატივი იყო ყოველთვის მასთან ერთად ამ ბრძოლაში მონაწილეობა. პოლიტპატიმრების გარდა გახმაურებული საქმეების თავიდან გამოძიებას პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია და სახალხო დამცველი უჩა დანუაშვილი ცითხოვენ. ყველა საქმეს უნდა მოეხსნას გრიფი საიდუმლო, რომელიც საქმესაც ადევს ეს გრიფი. გარდა ამისა მნიშვნელოვანია, რომ ყველა საქმეზე ჩატარდეს ჟურნალისტური გამოძიება, რომ რათა საზოგადოებას ჰქონდეს ობიექტური ინფორმაცია. ეს არის ერთ-ერთი პირველი მოთხოვნა, რომელიც მე მექნება, რომ გრიფი საიდუმლო მოეხსნას ყველა იმ საქმეს, რომ ელიც იყო დახურული და გასაიდუმლოებული და ეს საზოგადოებამ ნახოს, ვის ეძახდა სააკაშვილი ჯაშუშებს და მოღალატებს. ამნისტიის შესახებ კანონი ძალაში 12 იანვარს პარლამენტის თავმჯდომარის ხელმოწერის შემდეგ შევიდა. ამნისტიის ბარგლებში საპატიმროებს 3000-ზე მეტი პოლიტპატიმარი დატოვებს. პოლიტპატიმრის სტატუსი დატოვა სასჯელ აღსრულების დაწესებულება ფეხბურთელმა გიორგი დემეტრაძემ, რომელმაც ციხეში 2 წელი წადნახევარი გაატარა. დემეტრაძე ქურდულ სამყაროსთან კავშირში იყო ბრალდებული და 6-წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი. ფეხბურთელს ციხესთან ოჯახის წევრები, მეგობრები და გულშემატკივრები დახვდნენ. გიორგი დემეტრაძესთან ერთად სასჯელ აღსრულების მე-12 დაწესებულება კიდევ 2 პატიმარმა დატოვა. ოვაციებით გულშემატკივრები გიორგი დემეტრაძეს 2 წელიწადნახევრიანი პატიმრობის შემდეგ შეხვდნენ. საქართველოს ნაკრების ყოფილმა ფეხბურთელმა სასჯელ აღსრულების მე-12 დაწესებულება დღეს დილით დატოვა. და ამ ბევრი ხალხი დამთხა ემოციებს, რაც შეეხება ხა პატიმარი ადამიანისთვის განთავისუფლება. ძალიან კაი, აი ხა ადამიანი ციხიდან რო გამოდის ემოციებს ვერ მალავს. ესე ვარ მეც. მინდა პირველში დიდი მადლობა მოუხადო იმ ადამიანებს, ვინც ამ 2 წელიწადნახევრის განმავლობაში მედგა გვერდით. მე-12 საპყრობილესთან გიორგი დემეტრაძის ოჯახის წევრები, მეგობრები და გულშემატკივრები დილიდან შეიკრიბნენ. იმიტომ ვარ მოსული, რომ გიორგი დემეტრაძე გამოდის და ძალიან გვიხარია. რავის უყურავს მის ოჯახის წევრებს. დემეს кайხანები ისრომე 18-ის რო იყო თამაშობდა თბილისის დინამოში და იმის მერე ძმა გასობდა მას.
სუგურში დაუპირდა და გიორგი დემეტრაძე 2010 წლის ივლისში ქურდული სამყაროს ევროპის ბრალდებით დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით დემეტრაძე ორ მეგობართან ერთად მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატის მატჩებზე ეგრეთ წოდებულ ხელზე გამაზვას ახდენდა. შემდეგ კი წარსულში ნასამართლები ვატოყიფიანის დახმარებით მოქალაქეებს მოგებულ თანხას ძალავდა. გიორგი დემეტრაძე თავს დამნაშავედ არ ცნობს და აცხადებს რომ არ იცის რის გამო დააკავეს. არა, რა თქმა უნდა, რაზე ვიჯექი დღემდე არ ვიცი მე. ორი აზრი არ არის უსამართლოდი ცაბარა. რა გააკეთა, რა დააშავა, ხო? აი რა დააშავა მითხარით რა. არაფრის გულისთვის. მიუსაჯეს ორი წელიწადი. ეხლა ეგენი შეპრუდავიან ციხეში და მორჯარა. დაიბარეს ეს ბიჭი, შვიდანიაზე მივიდა და დაიჭირეს და მიჩეს 6 წელიწადი. დემეტრაძემ საპატიმროში გატარებული წლები გაიხსენა და განაცხადა, რომ მასზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ჰქონდა ადგილი. ჩემი ფეხბურთი დიდი ხანია მორჩი. არა, ფეხბურთი. არა, რომელი შეძლებით კი, მაგრამ არ ამგონია ჯერჯერობით. ჯერჯერობით ახლა ოჯახში მივდივარ, ახლა ცოტა ეიფორიაში ვარ და. ციხეში როგორი დამოკიდებულება იყო? ძალიან ცუდი ადრე და ახლა შენ ახლა კაი. ფიზიკური არა, მაგრამ ფსიქოლოგიურის მიდიოდა. ფეხბურთელმა ჟურნალისტებთან სამომავლო გეგმებზეც ისაუბრა და ფეხბურთში დაბრუნება არ გამორიცხა. თუმცა მანამდე ის სახლში ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან შესახვედრად წავიდა. პოლიტპატიმრები გაათავისუფლეს ბათუმის ნომერ მესამე საპყრობილიდან გოჩა მუხაშავრიამ დავით ფარტენაძემ და გედევან გოგიტიძემ საპყრობილი 10 საათზე დატოვეს. მუხაშავრია და ფარტენაძე 21 მაის სახალხო კრების მიერ აჭარის ტელევიზიის წინ ორგანიზებული აქციის დროს დააკავეს. მათ ბრალად ტელემაუწყებლობის დაწესებულების ბლოკირება, ასევე პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევა ედებოდათ. გედევან გოგიტიძე კი სასჯელს თბილისში 26 მაის გამართული აქციის შემდეგ იხდიდა. პოლიტპატიმრები საპყრობილიდან საქართველოს პარლამენტის წევრმა ფატიხ ალვაშმა გამოაცილა. ატიმრისთვის ყველასთვის რთულია, რას აი თუნდაც იმ ვინც დააშავა და გძნობს და ითავისებს რომ ის დანაშაულისთვის იხდის საჯილს, რთულია საგანშიყო, მაგრამ როდესაც იცი რომ არაფრისთვის იხდი და მხოლოდ შენი განსხვავებული აზრის უნდა ქვეყნის სიყვარულისთვის, ეს დამდგმელია რა, როდესაც ესეთი განცდა გიჩნდება რომ შენმა ხო შენმა ხელისუფლებამ გადახაზა, ხაზი გადაგისვა. ეგ არის უბედურება, მეტი არაფერი რა. მართალი ხალხის არჩევნების შედეგად სამართლიანი გზით ჩვენ აღმოვჩდით თავისუფლებაზე. ყველა ყოფილი პოლიტპატიმრის ოჯახს მიულოცო ეს ბედნიერი დღე. ძალიან ამაღელვებელია ჩემთვის. პოლიტპატიმრების გათავისუფლებას უფლებადამცველებმა რეჟიმის ნგრევის დასაწყისი უწოდეს. არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები პოლიტპატიმართა საქმეებზე საიდუმლო გრიფის მოხსნას ითხოვენ. ამ მოთხოვნით პოლიტიკური პატიმრების გარკვეული ჯგუფი სასამართლოს და პროკურატურას მიმართავს. ეს მოვლენა არის დასაწყისი და არა დასასრული ამ რეჟიმის დემონტაჟის, იმიტომ რომ ამით გაირკვა ის ერთი, რომ ნამდვილად დადასტურდა, რომ პოლიტპატიმრები არიან საქართველოში და როდესაც დასაწყის ამ გულისხმობ იმას, რომ აუცილებლად ამას უნდა მოყვეს გრიფით საიდუმლოს მოხსნამ საქმეებზე და ნამდვილად დარწმუნდეს საზოგადოება იმაში, რომ რასაც მათ აბრალებენ, განსაკუთრებით როდესაც აქცენტია ჯაშუშებზე, გადამტრიალებლებზე და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ პრეზიდენტის და მისი გუნდის ფანტაზიებზე და სოფლის ორღობეში ჭორიკანა ქალების მსგავსად მორატრატე ადამიანების მოსაზრებებზე დამყარებული. ყველა საქმის განსაჯაროვება უნდა მოხდეს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ მრავალი პოლიტპატიმარი აპირებს, რომ შეიტანოს საჩივარი პროკურატურაში, რომ შეიტანონ სარჩელი სასამართლოში და სწორედ ამას მოყვება ის პროცესები, რასაც ქვია რეჟიმის გასამართლება. ეხლა უკვე სააკაშვილის რეჟიმის წარმომადგენლები უნდა ჩაჯდნენ სწორედ იმ საჩელ ახსულების დაწესებულებებში, სადაც იმყოფებოდნენ მრავალი წლის მანძილზე და იტანჯებოდნენ ის პოლიტპატიმრები, რომლებიც დღეს იქნენ გამოშვებული. პრეზიდენტი პოლიტპატიმრებს რუსეთის ჯაშუშებს უწოდებს და აცხადებს, რომ მათი გათავისუფლებით ქვეყანას საფრთხე ემუქრება. მიხეილ სააკაშვილმა ეს განცხადება კასპის რაიონის სოფელ ახალციხეში შიდა ქართლის ახალი გუბერნატორის ანდრო ბარნოვის მშობლიურ სახლში სტუმრობისას განაცხადა. მიხეილ სააკაშვილმა 90-იანი წლების ვითარება გაიხსენა და იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ანალოგიურ მდგომარეობას არ დაუბრუნდება. დღეს ახალ მთავრობამ გაუშვა რუსეთის ჯარში რაოდენობის გარეთ. მოვისმინეთ.
ხოდეს კრილინკოვი გევორქიან და რავი ფიქრო კარგი ნუ გაუში გაუში პრინციპში თამოყარი ქვეყანა ამას არაკეთებს მაგრამ არის რამდენიმე ადამიანი რომელიც როგორც საქართველოს ზოერავი ასე გაასამართლეს რუსებმა თუ მაინდა მეც რაღაცის გაკეთება გინდა და ელაპარაკეთ და გაგვეცვალა იქ მათ შორის ქართველები არიან მათ შორის იმავე მუხლებით არიან რუსეთში გასამართლებულას ესენი იყვნენ საქართველოში ამაზე საერთოდ უთყვარი მტკიცებულები იყო და საერთოდ ეჭს არიწვევს ეს ამბები ესენი აძლევდნენ კოორდინატებს ესენი აჩვენებდნენ გზებს თევდორე უთურისგან განსხვავებით ზუსტად აჩვენებდნენ იმაჩი მაინც გაგოჩვა მე ამაზე ვერ ვფიქრობ იმიტომ რომ ეს ეხლა ესეთი ისა რომ დაკარგია ხალხი გავიდა გარეთ მეც გამიხარდებოდა მაგრამ მეორის მხრივ ზუსტად ვიცი ამის შემდეგ რა შეიძლება მოხდეს ამნისტიის კანონის ამოქმედებას ახალი ხელისუფლების ჰუმანური აქტი უწოდა შინაგან საქმეთა მინისტრმა, რომელმაც განაცხადა, რომ ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარების გაუარესებას არ დაუშვებს. ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით სამინისტრო და პოლიცია სრულად მობილიზებულია და სამართალდამცავი სტრუქტურები არ დაუშვებენ კრიმინოგენული ვითარების გაუარესებას. ამნისტიის კანონი რამდენიმე ათას პატიმარს ეხება. მომდევნო ორი თვის განმავლობაში დაახლოებით 3000 პატიმარი გათავისუფლდება. განმარტება ჩვენი სამინისტრო ლიან პოლიცია абсолютно мобилизовали пресловно контроль ситуации очень არ დაუშვებთ კრიმინალური ситуаციის გარკვევას საქართველოში ეს არის უნიკალური შანსი ამ ადამიანებისთვის რომ მოხდეს მათი რეინტეგრაცია საზოგადოებაში პატიმრების გათავისუფლების პარალელურად სადღესასწაულო წირვა მიმდინარეობდა სამების საკათედრო ტაძარში. ღვთისმსახურება სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მსოფლიო პატრიარქთან ბართლომესთან ერთად აღავლინა. წირვის დასრულების შემდეგ სასულიერო პირებმა ილია მეორის ღვაწლზე ისაუბრეს. პატრიარქს იუბილეს სრულიად რუსეთის პატრიარქმა კირილემაც მიულოცა. მილოცვის ტექსტი მეუფე ილარიონმა წაიკითხა. რუსეთის საპატრიარქოს წარმომადგენლისგან უწმიდესმა საჩუქრად ღვთისმშობლის ხატი მიიღო. ის სამსახური, რაც თქვენ ეკლესიას, ქვეყანასა და ხალხს გაუწიათ მსხვერპლად შეწირვის ტოლფასია. ასე შეაფასა უწმინდესისა და უნეტარესის ღვაწლი მსოფლიო პატრიარქმა. ბართოლომეოს პირველმა საქართველოს კათოლიკოს იუბილე სამების საკათედრო ტაძარში დღეს კიდევ ერთხელ მიულოცა. ვერონცია ლიტურგია გზურდა თქვენთან ერთად გვეზე იმას საქართველოს ეკლესიის ტახტზე თქვენი აღსაყდრებიდან 35 წლის თავი, რომელსაც თქვენი დაბადებიდან 80 წლის თავი ემთხვევა. პატივს მივაგებთ საპატრიარქოსთვისა და ქვეყნისთვის, ქართული სამღვდელოებისა და ხალხისთვის მნიშვნელოვან და ისტორიულ მოვლენას. ამგვარად ყველანი, სასულიერო პირნი, პოლიტიკოსები და მორწმუნე ხალხი პატივს მივაგებთ პატრიარქ ილიას იმ ღვაწლს, რომელიც მართლითა გონებითა და მართალი სიტყვის ძალით მოიმოღვაწა. ეს სიხარული მსოფლიო მართლმადებელ ეკლესიის სიხარული და დღესასწაულიცაა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დღევანდელი საკვირაო წირვა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულში ადარა და სტუმრებს მადლობა გადაუხადა. სოფლიო პატრიარქს კი საჩუქრად მინანქრით შესრულებული დავით წინასწარმეტყველის ხატი უსახსოვრა. როცა აღინიშნება ჩემი საიუბილეო თარიღები, როცა ამბობენ, რომ თითქოს მე რაღაცა დავატეთე, მე იმეორე უფალი მეფობს და უფალი აკეთებს. მე მადლობელი ვარ, რომ თქვენ მიიღეთ მონაწილეობა და ჩამოგწონდით. ღმერთმა მოვსეთ მშვიდობა, სიხარული და სიყვარული. სამების ტაძარში პატრიარქს იუბილე საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც მიულოცა. ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, რომ უწმინდესმა საქართველოს ისტორიაში უდიდესი როლი შეასრულა. მან პატრიარქის იუბილესთან დაკავშირებით ჩამოსულ სტუმრებს მადლობა გადაუხადა. როდესაც გაურკვეველი ძალები მძლავრობდნენ და უტევდნენ ჩვენს ტრადიციებს, უტევდნენ ქრისტიანობას, ქრისტიანობა არ გახლავთ მარტო რწმენა ქართველებისთვის, ქრისტიანობა ჩვენი კულტურის უდიდესი ნაწილია. ისევ მისმა უწმინდესობა ჩვენმა პატრიარქმა სორი გზაჩვენა ჩვენს ერს. ჩვენ ბედნიერი ერი ვართ, რომ გვყავს ესეთი სულიერი мама. სადღესასწაულო წირვა სამების საკათედრო ტაძარში უამრავი მომლოცველი ესწრებოდა.
უბედნიერესი დღეა დღეს ქართველებისათვის. პირველ რიგში მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს. ჩვენს პატრიარქს უსურვოთ ჯანმრთელობა ჩვენ და გადასარჩენად. ულოცავ სრულიად საქართველოს ამ დიდებულ დღეს პატრიარქის 80 წლის იუბილეს და აღსაყდრების 35 წლის თავს და ვუსურვებ ჯანმრთელობას, სიკეთეს, სიხარულს. მისი მადლი ლოცვა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს. მართლმადიდებლური ეკლესიების წარმომადგენელთა დიდი ნაწილი, რომელიც საქართველოში პატრიარქის იუბილესთან დაკავშირებით იმყოფება, ქვეყნიდან ხვალ მიემგზავრება. საქართველოს ასევე ხვალდილით დატოვებს სოფლიო პატრიარქიც. ბაკურიანში წელს ტურისტების რეკორდული რაოდენობა. ზამთრის კურორტი ამ დროისათვის სრულად დატვირთულია. ტურიზმის სააგენტოში აცხადებენ, რომ გასულ წლებთან შედარებით წელს ბაკურიანში დამსვენებლების განსაკუთრებული სიმრავლეა. ზამთრის კურორტს რამდენიმე ახალი სასტუმრო შეემატა. განახლებული საციგურაო მოედნები და სათხილამურო ტრასები. ბაკურიანში ტურისტული სეზონი აქტიურ ფაზაში შედის. წელს დამსვენებლებისთვის რამდენიმე ახალი სასტუმროც გაიხსნა. სრული დატვირთვით მუშაობს საბაგიროები. აქ წელს მრავლად არიან უცხოელი ტურისტებიც. ფენიერი გარემოა რა. ბაკურიანზე მეტად არაფერი არ მყავს, მე სასრიალო. შესაძლებლობა არის უფრო მეტი. რო უფრო კარგად იყოს განვითარებული ეს ტურისტული ზონა. თვითონ კურორტი მომწონს. კი, ონთ ასათვისებელია ბევრად უკეთესად. Мы приехали из России, город. Русетидан ჩამოვედით, ქალაქ ნიჟნი-ტაგილიდან. აქ პირველად ვარ და ყველაფერი მოგწონს. ალბათ კიდევ ჩამოვალთ. ამიტომ კარგია და სხვადან არჩენი და თკმაყოფილი ვართ. Хорошо, погода замечательная. ზამთრის კურორტზე ამ დროისთვის ბაკურიანის სასტუმროებში თითქმის ყველა ნომერი დაჯავშნულია. ტურიზმის საინფორმაციო ცენტრში აცხადებენ, რომ გასულ წლებთან შედარებით ბაკურიანს წელს გაცილებით ბევრი დამსვენებელი სტუმრობს. დამსვენებლის სიმრავლეზე საუბრობენ საოჯახო სასტუმროების მფლობელებიც. გასულ წლებთან შედარებით ტურისტების რაოდენობა იმატა, როგორც მთლიანობაში, ასევე რუსეთიდან იმატა სან ტურისტებს. სასტუმროები, როგორც ახალწოდ იყვნენ დაჯაშნული, ყველა ასევე იანვრის ბოლომდე არის დაჯაშნული, როგორც სასტუმროები, ასევე საოჯახო სასტუმროები. დამსვენებელი ნორმალურად არის, კარგად შემოვიდა ხალხი, ეს არის უბრალოდ პირველად თოვლი არ ქონდა ახალ წლებისთვის და საერთოდ იყვნენ ჩამოსულები უკრაინელები, მოსკოვიდან ძალიან ბევრი იყო რუსეთიდან, აზერბაიჯანელები, სასომხეთიდან იყო შემოსული. პრობლემას ტურისტულ სეზონზე ყოხტა გორას საბაგირო ქმნის. ტექნიკური პრობლემების გამო რამდენიმე კვირაა საბაგირო გაჩერებულია. ბაკურიანის რწმუნებულის თემურ ბიბილურიძის თქმით, პრობლემა რამდენიმე დღეში მოგვარდება. დიდველის ტრასას რაც შეეხება პატარა ტექნიკური პრობლემა, აქ ამას გამოასწორებენ ახალ მომავალში და ტურისტი ისე ამონებს სრიალით და დასვენებით. საკურორტო სეზონი ბაკურიანში 15 მარტამდე გაგრძელდება. ადგილობრივები იმედოვნებენ, რომ ზამთრის კურორტზე ბევრი ტურისტი ჩამოვა. 25 წლიანი არსებობის შემდეგ ნიღბების თეატრმა შესაძლოა არსებობა შეწყვიტოს. ურთულესი პირობების გამო თეატრის შენობაში მუშაობა შეუძლებელი გახდა. შენობა გაძარცვული და ნაწილობრივ დანგრეულია. ხელმძღვანელობამ დახმარებისათვის ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა შენობის რეაბილიტაცია ამ დრომდე არ დაწყებულა. ქუთაისის ნიღბების თეატრი თანამშრომლების შენარჩუნებას ცდილობს. სპექტაკლებისათვის კი სკოლებსა და ბაღებს იყენებს. ქუთაისში ნიღბების თეატრი არსებობისთვის იბრძვის. მესამე წელია მსახიობებს მუშაობა გაუსაძლის პირობებში უწევთ. შენობა, სადაც ადრე თეატრი ფუნქციონირებდა, მთლიანად დანგრეული და გაძარცულია. ქუთაისის მერიის ინიციატივით თეატრის მიმდებარე ტერიტორია ხარაზოვის ბაღი მთლიანად შეკეთდა, თუმცა ნიღბების თეატრს რეაბილიტაცია არ ჩატარებია. 1995 წელს დაარსებული ნიღბების თეატრი ერთადერთია საქართველოში, თუმცა მესამე წელი ამ შენობაში სპექტაკლი არ დადგმულა. კადრებშიც კარგად ჩანს, თუ როგორი მდგომარეობა აქ. წლების წინ თეატრს მაყურებელი არ აკლდა და სპექტაკლების ყოველდღიურად იდგმებოდა. ბოლო პერიოდში კი შექმნილი სიტუაციის გამო მსახიობები იძულებული არიან დადგმების სკოლებსა და ბაღებში ჩაატარონ. ავარიული შენობიდან მოსახლეობამ ინვენტარი და ტექნიკაც გაზიდა, რითიც თეატრს დიდი ზარალი მიადგა. სპექტაკლები მართებოდა თითქმის ყოველდღე, ესეთი ეს იყო და მაყურებელი არ აკლდა ჩვენს თეატრს და ესეთი ის იყო, რა ქვია, მაყურებლის შემოდინება ხანდახან. ფანჯებზეც კი იჯდა ხალხი. მაგრამ სამწუხაროდ დღეს აი ასე დღეში, აი ვინ მოაქცია მე არ ვიცი. დღესაც შეხედეთ თქვენ, რომ გაქონდათ აქედან ფიცრები და ყველაფერი და მე ფაქტიურად ეს სახელმწიფოს დავალია, სახელმწიფო თვითონ უნდა მიხედოს, ხო? დახმარებისათვის ადგილობრივ ხელისუფლებას არაერთხელ მიმართეს. დაპირებების მიუხედავად პრობლემები დღემდე მოუგვარებელია. 25 წლის მანძილზე ყველა კვირდებოდა თქვენისანა თეატრს
აუცილებლად გვერდით გომა ჭირდება, აუცილებლად გავაკეთებთ, აუცილებლად მოგხედავთ. 25 წელიწადია მესმის ეგ სიტყვა. Როგორც ქუთაისის მერიაში აღნიშნავენ, ნიღბების თეატრის შენობის ბედი ჯერჯერობით გაურკვეველია, თუმცა კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით დღესაც მიმდინარეობს. ჩაუტარდება თუ არა რეკონსტრუქცია ნიღბების თეატრის შენობას, რამდენიმე თვეში გახდება ცნობილი. შეხება კონკრეტულად ხარაზავის ბაღში მდებარე ეგრეთ წოდებულ ნიღბების თეატრის შენობას, ამ შენობასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მშენებლობა და ქალაქის ხელმძღვანელობა გადაწყვიტავს ამ შენობასთან დაკავშირებულ ყველანაირ აღდგენას თუ რეკონსტრუქციას და უცილოდ იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი. არსებობის 25 წლის მანძილზე თეატრმა თავის დამკვიდრება შეძლო, თუმცა საერთაშორისო აღიარების მიუხედავად საქართველოში მოქმედ ერთადერთ ნიღბების თეატრს დღეს არსებობისთვის ბრძოლა საკუთარი ძალებით უწევს. 14 იანვარს ძველით ახალი წელი აღინიშნება. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი საახალწლო სამზადის კახეთში დაესწრო. როგორ ხვდებიან ამ დღეს კახეთში ახალი წლის საუკუნოვანი ტრადიციები და საახალწლო კახური სუფრა? ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. კახური ტრადიციის მიხედვით გოზინაყი, საცივი, ღორის თავი, კახური პური ძველით ახალი წლის სუფრას აუცილებლად უნდა ამშვენებდეს. კახურ შოთებთან ერთად თონეში წინასწარ წვება ოჯახის ყველა წევრისთვის განკუთვნილი ბედის კვერიც, რომელიც ახალი წლის ღამეს უნდა გატკდეს. კახელები მიიჩნევენ, რომ თუ მთელი ოჯახი ახალი წლის დადგომას ერთად შეხვდება, მათ ბარაქა და კეთილდღეობა დაებედებათ. გამოვაცხეთ ბედის კვერა, ვასილა, შოთი, ლავაში, ეს ყველაფერი ძველი ახალი წლის სუფრაზე აუცილებელი არის. იმდენი ბედის კვერა უნდა გამოვაცხოთ, რამდენი ოჯახის წევრი არის. რომ ქონდეს ბარაქა მთელი წლის მანძილზე, ჯანმრთელობა ქონდეს, ბედნიერება ქონდეს. საახალწლო სუფრის განწყობაზე ოჯახის თითეული წევრი ზრუნავს. გურჯაანში მცხოვრებ კორკოტაშვილებს საქმეც დილიდან გადანაწილებული აქვთ. ამ ოჯახში სამი თაობა ცხოვრობს. როგორც დიასახლისი ამბობს, ტრადიციებს ყველა მათგანი განსაკუთრებულ პატივს სცემს და ხვავისა და ბარაქის მისაღებად კაც ბასილას, ყურძნის უხვი მოსავალისათვის კი საგაგებო პურს თონეშია ცხობს. ბედისგან ვიცი, რომ თუ ბასილა გაიბერებოდა, ამ გადიდდებოდა, ის წელი ბარაქიანი იქნებოდა. ამიტომ ჩვენი ბასილა გაიბერა ორი. მიუხედავად იმისა, რომ ეს გამხდარი იყო, ის მოცეკვავე ბასილა და ჩიტუნებიც გაიბერდნენ. აი, როგორ მსუქანი. ესე იგი, ეს წელი ბარაქიანი გვექნებოდა. თუმცა ეს ერთადერთი საახალწლო ტრადიცია არ არის კახეთში. როდესაც ოჯახი სადღესასწაულო სუფრასთან იკრებება საუკუნოვანი სასმისით, დალოცვის პატივი უხუცეს ეკუთვნის. 88 წლის მიხა პაპაც ამისათვის განსაკუთრებულად ემზადება. ოჯახში საახალწლო განწყობა სიმღერა და ცეკვა ენაცვლება. ასე კახელების თქმით, ოჯახს მხიარულება დაებედება. ძველ ახალწელს იგივე ტრადიციით ხვდებით, უფრო მეტად გახარებულები და აღფრთოვანებულები, იმიტომ რომ წინ უკვე შობა გვაქვს გავლილი და ულოცავ მთელ საქართველოს ბედნიერები იყვნენ ჯანმრთელები და ბევრი ახალი წელი ეზენოს ჩემ საქართველოს. კახელები ამბობენ, რომ ადრე საახალწლო ფინი უფრო ხანგრძლივი და ხალისიანი იყო. გასულ საუკუნეებში მილოცვები და ოჯახების ერთმანეთთან გადაპატიჟება იანვრის ბოლომდე გრძელდებოდა. ძველი ახალწელს განსაკუთრებულად აღნიშნავენ რაჭაში. რაჭვერები დღესასწაულისათვის წმინდა ბასილის სამადლობლად ბასილის კვერებსა და ცხოველებისა და ფრინველების გამოსახულების ბიკიკეებს აცხობენ. ტრადიციის თანახმად ბასილის კვერები ოჯახის ყველა წევრის სახელზე ცხვება და სუფრაზე რაჭულ ლობიანთან და ღორის თავთან ერთად იკავებს ადგილს. სწორედ ასე ხვდებიან მეკვლეს, რომელსაც რაჭაში მაკვრიელს ეძახიან. რაჭაში, ონის რაიონის სოფელ ნაკიეთში, გუგეშაშვილებისა და კობახიძეების ოჯახში ახალი წლის შესახვედრად ემზადებიან. ძველით ახალწელს რაჭოლები ტრადიციული ადათწესების დაცვით ხვდებიან. დიასახლისი საახალწლო სუფრისთვის ბასილს აცხობს. აქვე ცხვება კვერები ცხოველებისა და ფრინველების გამოსახულებით, რომელთაც რაჭოლები ბიკიკეებს უწოდებენ. ტრადიციის თანახმად საახალწლო სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს განატეხი, კვერი და განთქმული რაჭული ლობიანი. ახალი წლიდან მესამე დღეს ოჯახის უფროსი ამ ბასილს ჭრის, გადასებს თითოეულ ოჯახის წევრს ლოცვით, აუცილებლად უნდა შეიჭამოს. ეს არის ცხოველებისა და ფრინველების გამოსახულებები, რომლებსაც რაჭაში სიმდიდრის აღსანიშნავად აცხობდნენ. მათ ბიკიკეები ეწოდებათ და აუცილებელი ატრიბუტია ძველით ახალი წლისათვის. რაჭოლების საახალწლო სუფრაზე ერთ-ერთ მთავარ კერძს ცივად მოხარშული ღორის თავი წარმოადგენს. ცხრილზე დაწყობილი საახალწლო ნობათით კი ოჯახის წევრები მეკვლეს ეგებებიან, რომელსაც რაჭულად მაკვრიელი ჰქვია. მაკვრიელი ოჯახს ახალწელს ულოცავს, მას სავსე სუფრიდან ოჯახის ყველაზე ასაკოვანი წევრი დალოცვით პასუხობს. გამარჯობა, გილოცავ, გილოცავ.
Ravali Shapakaizel, Bedneri, Jam Telegagit, Gamchenor, Yashabizia, Daglos, Supalma, Gagaharos, Gagazio, Monagari, Gitsos, Giharosta, Am Sakhalian, Abojakitan, Sulia Sakadul, Mulos, Doriata, Samedi, Christian Shobida, Mertma, Ravasta, Jam Telegat, Bedneri, Barakian, Gagasul, Polan. Ilotot, Hakartes, Kamaljevuli, Gaharuli, Sorevasi, Iskakon, Talosul este aici. În acolo ce mi-tau? Elas, elas, fii de bine, elas, cine Ce mi-ți haurabis da pantuli purtlebi, ase cu iați igans romlis prezentația zdres margenișulis teatru și ședgat igni Iacob Tripolski schsovna smiețna. Iacob Tripolski în teatralul rolebis gardama urebostavic ino rolebit ați da amaxovra. Ketoda Koteč, Ricina Kalis, Urti Hevis Berigocea, esim filmebis arasului ceamuna toaliarom lepsis msahiobi monacile obda. Iacob Tripolski se cutnis Bernard Ceus Gahma urebuli piesis Pigmalionis Targmanic. Zignis prezentația margenișulis teatru și dres uambravi Adamiani Daestro. Qualaperi ujrashi damaluli tserilebis povnit daiqo. Msakhiobi Iakob Tripolski meugles Nazi Maisuradzes tserda. Ragat erti danakhvit momezonit, ara garignobit aramet gamokhedvit. Qola adamiashi ne arsmis save tvalibshi amoikitkhot da ratomgats es adamiani romelsats mevezebdit tkvens tvalibshi davinakhi. Iakob Tripolski ze tsignis gamotsemis idea mashin gachda, rotsa msakhiobi shulma am tserilebs shemtkhovit miagno. Să-i mocme, da, am țările ma, liceul ma, țările ma, sasi Pavlo, țările ma, rom, gada, uci, te dau pic rom, și să rom, iseti, hatrul idonis, si cu eserile, iseti, sigur, da, sa cargi, ali, bun, am luat eserile, da, ca da, dați că pune gada, uci, te dau, gada, să țigni. Esaris, scena Margenișulis teatrului dadgmuli spectacli dan mocotili. Iacob Tripolski ak pahas rostamashobda. Tași gaz delicația, pasănauri canari, es, tavița ai, sisc și conda, istema, vajab șavela, istema, gulce, amitom imistuis, abiliți, da, lahi, hoțale, lahi. Cignis tana avdori, Roman Amirejbi, Iacob Tripolski stan erter ce hodra sihzenebs, romlis drosac mas msahiobma, ocneba gaando. Kitre, batono Iacob, ai am tutaș. Rasi tamashe. Nu mi-e tra. Epere greș. Da tu mai tamă să vii epere greș. Epere greș. Nu s-a arătat nici eu. Deci, magalit. Zicși că tot maharat, scodor zice ohelis, media japarit zice da, tengis arciotis mogone bebit ca ertianda. Ce mi-ți horebis, tapantuli purțlebi, Gheorghi Gorgozis redactor, bit ca moița. Povestea asta, așa numai, am aici treaba, doamne, așa sunt ghiurebi, misi, ce ala țerebi, misi mogonebe, mi-a avut scola, eu mi-a zis, da, e sindenat, trpeli, argi, s-a interesat, misi ce andai, ironeba, si se ptave, nici ereba, o vedi că nu am misi, arga, că te bați, o doi, cineva. Es Iacob Tripolskis polopotoa, jurnalistma Vahtang Kobaidzem, misi katahebis istoria ca ihsena. Tepsi megobare, da, ziai așa. Schedan suprastar, da, elaze samaxorul, isarilo, schode, ziai așa. Iașa imhere, iașa imhere, iașa imhere, da, ziai așa imhere. Esiho, noi tu i-am ghedis imhere, da, ziai așa zbolo potu. Bașem de ex-bat elba, arzgai arada, ziai așa gardaisu. Zignic Pigmalionis scenarii sruldeba. Bernard Ceus am piesis targmanis zoret Iacob Tripolskis ekotunis. Trebuie să-mi tavari măulinebi Nino Vardosanidzem gagațnăt, mehoalam de dagam și de obiect neahoamdis.